საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახური. ქალბატონ თეონას ვეძებთ ბენაშვილს. გამარჯობა, ქალბატონ თეონას ვეძებთ ბენაშვილს, თქვენი თანამშრომელია. ისა? თეონას. დიახ. არ მუშაობს აქ? ეს საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურია. ის აკონტროლებს საქართველოში 19 სადაზღვევო კომპანიის მუშაობას. ახლა სახელმწიფო მაკონტროლებელში თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის ცოლს ვეძებთ, რომელიც აქ უნდა იყოს დასაქმებული. თუმცა ორგანიზაციის ღვაწლმოსილ თანამშრომლებსაც თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მეუღლის სახელი და გვარი არაფერს ეუბნება. მე მუშაობ 10 წელი, მე ვგავ პირველ საათში. 10 წელია და თეონა ბენაშვილი არ გაგიგიათ ამ დრომდე. სახელი და გვარი? შეიძლება არ მუშაობს, არ ვიცი. არ ვიცი, არ გეცნობათ თეონა ბენაშვილი. რამდენიმე წელი არ ვიყავ, პატიოსნებია, ყველაფერი მოვიდა და ვიცი. ამ ჟურნალისტურ გამოძიებაში გიყვებით სახელმწიფო სამსახურში დასაქმებულ თბილისის საკრებულოს და მერიის მაღალჩინოსნების ოჯახის წევრებზე. ჩვენ დავსვით კითხვა, რომ არა ჩინოვნიკების გავლენები ქართულ ოცნებაში მიიღებდნენ თუ არა მათი ცოლები პოსტებს და ხელფასებს სახელმწიფო კომპანიებსა და საჯარო სამსახურებში. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის დეკლარაციის თანახმად ზურა აბაშიძის მეუღლე თეონა ბენაშვილი საქართველოს დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურში 2022 წლიდან მუშაობს. ის აქ კერძო კომპანია ვისოლის პარალელურადაა დასაქმებული. სახელმწიფო დაზღვევის კომპანიას ზურა აბაშიძის ყოფილი თანაგუნდელი დავით ონოფრიშვილი ხელმძღვანელობს. ისინი ერთად იყვნენ ალასანიას გუნდში, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების შემადგენელი ნაწილი იყო. ამიტომ დავით ონოფრიშვილთან გვაინტერესებს, გაუწია თუ არა რეკომენდაცია აბაშიძემ მეუღლეს საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო სამსახურში დასაქმების დროს. ბატონ დავითს მინდა ვკითხოთ, ზურა აბაშიძე იყო თუ არა რეკომენდატორი ქალბატონი თეონას სამსახურში? მე ესეთ დეტალებში ვერ გეტყვით, ანუ არც შემიძლია ზურა აბაშიძის მეუღლეზე მაგ საუბარი ხო მიგხვდით? ხო, ალბათ, მაგრამ ხარ რა ვიცი, ყველას ვიღაცას მეუღლები ყავს. დავით ონოფრიშვილი არა, მაგრამ ჩვენთან სასაუბროთ იურიდიული დეპარტამენტიდან ქალბატონი ნინო ჩამოვიდა. გითხრა, რომ თეონა ბენაშვილი ორგანიზაციის HR-ია. გვეუბნება, რომ ის დღესაც სამსახურშია. თუმცა იმაში დასერწმუნებლად, რომ ოცნების მაღალჩინოსნის ცოლი აქ ფიქტიურად არ მუშაობს და რეალურად სამსახურში იმყოფება, ჩვენ მასთან შეხვედრა ვთხოვეთ, რაზეც უარი გითხრეს. ქალბატონინო, თეონა ბენაშვილი თქვენ თანამშრომელია? კი, ჩვენ თანამშრომელია. და როდის იყო ბოლო სამსახურში? დადის პერიოდულად, იმიტომ რომ კადრებში მუშაობს. რამდენი HR-ი ყავთ? 3. სამივე სტაბილურად სამსახურში დადის? და რა ქალბატონი თეონა რატო არ არის დღეს? თუ რა იცი თუ რა იცი. აქ არის? შეიძლება აქ არის, საერთოდ მე არ შევსწავლე ხა HR-ში და რა ხო შეიძლება რომ გავისაუბროთ. არ ვიცი, ხა ყოველს თავისი განრიგი აქვს მუშაობის. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე დეკლარაციაში წერს, რომ მისი მეუღლე საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურში შტატგარეშე თანამშრომელია და შრომითი ხელშეკრულებითაა დასაქმებული. თუმცა თეონა ბენაშვილი ამის პარალელურად ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას კორპორატიული გაყიდვების მენეჯერია. თუ ის სახელმწიფო კომპანიაში ფიქტიურად მხოლოდ ხელფასის აღების მიზნით არ არის დასაქმებული, საინტერესოა როგორ უთავსებს ამ ორ რადიკალურად განსხვავებულ საქმიანობას ერთმანეთს. რადგან ჩვენ სამსახურში არ შეხვდა, ჩვენ ქალბატონ თეონასთან პირისპირ გასაუბრება გადავწყვიტეთ. არა, მე კი ქალბატონო თეონა, გამარჯობა ქალბატონო თეონა. არ გესმით ჩემი ხმა? ჩემი ხმა არ გესმით ქალბატონ თეონა? ხო, გამარჯობა, მოგესალმეთ. მოგესალმეთ, თამთავად ევე პირველიდან. თეონა ბენაშვილს ვკითხეთ, იქონია თუ არა გავლენა მისმა მეუღლემ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე ზურა აბაშიძემ მის საჯარო სამსახურში მოხვედრისას. გაყიდვების მენეჯერს რა გესაქმებათ საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურში. ბატონმა ზურამ დაგასაქმათ? ხო. ბატონმა ზურამ დაგასაქმა. თქვენ მიგეკითხებათ, მე ვინ დამასაქმე. რეკომენდატორი მაინტერესებდა თქვენი საჯარო სამსახურში. ვინ იყო? სხვაგანაში. კარგი, თქვენ არ მეუბნებით მის ვინაობას, როგორ მოხდა რანაირად მოხდა? მადგებით ვიღაცა და ახლა როგორ უნდა ჩემთვის უცნობი ადამიანი ქუჩაში მადგება და კითხავს მისთვის და რა გონიათ გარდგები და ჩამოვჯდებით და დაგიწყებთ მოყოლას რას ვაკეთებთ და როგორ ცხოვრობ და ასე შემდეგ საქმეშია. რადგან დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახური სახელმწიფოს ეკუთვნის, კადრების შერჩევის პროცესიც გამჭვირვალე უნდა იყოს.
რადგან თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის ცოლს დასამალი აქვს მისი დამსაქმებლის ვინაობა, ახლა უფრო მეტის გარკვევას თავად ზურა აბაშიძესთან ვცდილობთ. იქნებ მას, როგორც საჯარო მოხელეს აღმოაჩნდეს მეტი პასუხისმგებლობა ხალხთან, აუხსნას მოსახლეობას, როგორ აღმოჩნდა მისი ცოლი სახელმწიფო კომპანიაში. მაინტერესებს ქალბატონი თეონა საჯარო სამსახურში თქვენი რეკომენდაციით დასაქმდა თუ არა? რა რეკომენდაციით ბოდი ჩემი ეს ამშტელოვანი საკითხია ტევ პირველისთვის აგით ახლა ზოგადად მინდა გითხრათ რომ ჩემი მეუღლე სანამ საკრებულოს წევრი ვიყავი მანამდეც მუშაობდა და მომავალშიც როცა არ ვიქნები საკრებულოს წევრი და სხვაგან ვიყრი მეც იმუშავებ და ამაში არის ესეთი განსაკუთრებული და რასეციებით ვერ ხვდები. ზურა აბაშიძის დეკლარაციის მიხედვით მისი მეუღლე სახელმწიფო კომპანიაში 2022 წელს დასაქმდა. მისი წლიური ხელფასი 20,000 ლარზე მეტია. სახელმწიფო დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურში არის განათლებით სამედიცინო დამთავრებული, არის განათლებით ექიმი და მისი სურვილი იყო ბუნებრივია რომ პარალელურად კიდევ რომ თავისი პროფესიითაც ემუშავა, იმიტომ რომ არის გაყიდვების მენეჯერი კომპანია ვისულში და პარალელურად აქვს დრო იმისა და შესაძლებლობა რომ იმუშაოს სამედიცინო მიმართულებითაც. თუ გაინტერესებს ჩემი პასუხი. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეს, როგორც ჩანს, ზუსტად არ აქვს წარმოდგენა, რა საქმიანობს მისი მეუღლე საქართველოს დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურში. იურიდიული დეპარტამენტის შეფი გვეუბნება, რომ აბაშიძის ცოლი აქ მხოლოდ ჩვეულებებს და მივლინებებს კურირებს და არაფერ შუაშია სამედიცინო განათლება. ჩვეულებრივად HR-შია, კადრების ნაწილში ბრძანებები, მივლინებები პრობლემები ასე რასაც HR-ი აკეთებს. არც სამედიცინო განათლება ჭირდება მაგას და არაფერი, ხო? და ზურა აბაშიძე გვარწმუნებს, რომ მისი მეუღლე სახელმწიფო კომპანიაში დადის. ოღონდ ჩვეულ სამუშაო რეჟიმში არა, პერიოდულად. ხშირად სიარული არ უწევს? საციერა. სამსახურში. დადის რაღაც პერიოდულად, დადის იმ ხელშეკრულებით გაცვალისწინებულ პირობებით, რაც აქვს ბუნებრივია თავის საქმეს. კვირაში რამდენი დღე უწევს საჯარო სამსახურში გატარება? გეტყვით ახლა, ნამდვილად არ ვიცი ეს დეტალი. არის საკმაოდ მაღალი ანაზღაურება აქვს თქვენსავე დეკლარაციაში წერია. კარგით რა მაღალი ანაზღაურება. კარგით რა. ნოდარ მელაძის და თქვენ ანაზღაურება და რამდენი რა ვისა. ზურა აბაშიძეს არც მისი მოადგილე გიორგი ახვლედიანი ჩამორჩება. დეკლარაციის მიხედვით მისი მეუღლე ქეთევან ახვლედიანი ყოველწლიურად ბიუჯეტიდან 33,000 ლარზე მეტს იღებს. ის თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში მას შემდეგ საქმდება, რაც ახვლედიანი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე ხდება. გამარჯობა, ქალბატონ ქეთევანთან ვართ. არ არის ხალი ხდება. არ დადის სამსახურში თუ რა ხდება? არა, კი, მაგრამ რაღაც საქმე გქონდა და წავიდა. ქეთევან ახვლედიანი თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში მგზავრთა მომსახურების ხარისხის სამსახურის უფროსია. მას სამუშაო საათებში სამსახურში მივაკითხეთ, მაგრამ არ დაგვხვდა. სატრანსპორტო კომპანიაში. ვის რეკომენდაციით მოხვდა? მე მას შემდეგ მოვედი და ანუ ის გახდა უკვე მე უფროსი და მე მოადგილეთ. ანუ რაღაც აქ რეორგანიზაცია მოხდა, შტატი დაიშვა და მე უბრალოდ ამ იმაში და ესე გადავარდა. ახლა საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის მეუღლეს თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ცხელი ხაზი აბარია. ოპერატორები მოქალაქეების პრეტენზიებს ღამის 11 საათამდე პასუხობენ. სამსახურის უფროსი შენობიდან 3 საათზე გავიდა და მას შემდეგ არ დაბრუნებულა. როგორ გააკონტროლებს მგზავრთა უსაფრთხო გადაადგილებას სამსახურის უფროსი ისე, თუ სამსახურიდან დროზე ადრე გადის და აღარ ბრუნდება. არც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და არც მისი მეუღლე აღარ პასუხობენ სატელეფონო ზარებს მას შემდეგ, რაც გაიგეს, რომ სატრანსპორტო კომპანიაში ტვ პირველის შაბათის ეთერი იყო. გიორგი ახვლედიანი არც სამსახურში მოსულა. ბატონი გიორგი ახვლედიანის ნახვა გვინდა? არ მოსულა? ამიტომ მის ყოფილ ხელმძღვანელთან და დედაქალაქის ვიცე-მერთან გიორგი ტყემალაძესთან დავსვით კითხვები სავარაუდო ნეპოტიზმის შესახებ. თქვენ როგორც კი მოდიხარ საკრებულოში მოადგილეთ ნიშნავს გიორგი ახვლედიანს, ხო თქვენ? დიახ. რომელ წელს დანიშნეთ მოადგილეთ ბატონ გიორგი ახვლედიანი, ხო არ გახსოვთ? გიორგი 2014 ხო, თუ არ ვცდები 2014-დან ვართ ჩვენ კი საკრებულოში ერთად
მუშაობთ და ერთობლივად ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე გავაკეთეთ ჩვენი ქალაქისთვის. 2016 წელს ადამიანი, რომელიც არ მუშაობდა სრულიად, მის მეუღლეზე მაქვს საუბარი, საქმდება თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში. როგორ ხდება ეს ამბავი? ბატონმა გიორგიმ ჩაუწყო მეუღლეს სატრანსპორტო კომპანიაში სამსახური. ამას გამოურიცხავ, რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ შეიძლება სადმე მუშაობდეს, ეს რა თქმა უნდა ნორმალურია და ამაში პრობლემას ვერ ვხედავ. ახლა ქართული სპორტის მუზეუმში მივდივართ. აქ წესით საკრებულოს წევრის შალვა ოგბაიძის მეუღლე მუშაობს. ქართული სპორტის მუზეუმში როგორ შევიდე? აი ახლა გითხეთ პოლიციას გითხეთ. ბატონო? ხო, აი ერთი ოთახი. ერთი ოთახია სპორტის მუზეუმში? ასე ვიცნობ. ქართული სპორტის მუზეუმში უკვე რამდენიმე წელია აღარც ექსკურსიები ტარდება და არც გამოფენები. ეროვნულ მუზეუმში მდებარე ორგანიზაციაში ოგბაიძის დეკლარაციის მიხედვით მისი მეუღლე ქეთევან შარაბიძე 2021 წლიდან წამყვან სპეციალისტად მუშაობს. ქალბატონი ქეთევანი, რომელიც სამსახურში დღის პირველ საათზე მოვიდა, მუზეუმში დასაქმებამდე უმუშევარი იყო. ქალბატონ ქეთევანი შეძებ შარაბიძეს. მე ვარ. როგორ წანდებით? მადლობა განავითარა. სასიაოვნო თქვენი კაცობა. ახლა მოხდით სამსახურში? მე დიახი. რატო დაიგვიანეთ? პირველი საათია და სადღაც არა, ეკიპთან ვიყავი და ბიულეტენი ავიღე. შალვა ოგბაიძის მეუღლეს ვუთხარით, რომ მუზეუმის დათვალიერება გსურდა. რადგან ის ამ ორგანიზაციის წამყვანი სპეციალისტია, ვთხოვეთ გიდობა ჩვენთვის გაეწია. ჩვენ შეიძლება დავათვალიეროთ სპორტის მუზეუმი? ეხლა ვერ დავათვალიერებთ, იცით რატო? ეხლა არის დასაწყობებული. და გადავდივართ. რამდენი ხანია დასაწყობებულია? დასაწყობებულია ერთი კაი ხანია, ეს 4 წელიწადია დასაწყობებული. 4 წელი არაფერი არ ხდება, ანუ ექსკურსიების აღარ არის? უი, რას ამბობთ? ქართული სპორტის მუზეუმის ახალი შენობა შენდება. ძველში კი მხოლოდ 4 თანამშრომელი მუშაობს. რადგან ყველანივთი დასაწყობებულია, საქმე ფაქტიურად აქ მინიმალურია. შალვა ოგბაიძის მეუღლეს და მუზეუმის წამყვან სპეციალისტს ისიც კი არ ახსოვს ექსკურსია ბოლოს როდის ჩაატარა. ვინ არის ხელმძღვანელი აი ქართული სპორტის მუზეუმის? ისა ნინო სალუქვაძეა. ქალბატონი ნინო სალუქვაძეა, რას ძანებს? ნინო სალუქვაძეა ჩვენი. ბატონი შალვას ახლო მეგობარი არის, ხო? ახლო მეგობარი არა, მაგრამ ნინო სალუქვაძეს ყველა იცნობს. ბატონ შალვასაც ყველა იცნობს. ყველა იცნობს ნინო. ბატონ შალვას რეკომენდაციით ხო არ მოხდით სპორტის მუზეუმში? არა, სხვათა შორის. აბა მომიყევით ისტორია, საიდან მოხდით? ჩემი ამხანაგის რეკომენდაცია. ვინაც მე დაიდო გვერდზე ეს ვაკანსია. არა, იმისგან გავიგე, პირადად იმისგან გავიგე და მივედი. ქალბატონი ქეთევანი გვიყვება, რომ სამსახური 60 წლის ასაკში ქართული სპორტის მუზეუმში მისი და ბატონი შალვას ახლობელმა დააწყებინა. წამყვანი სპეციალისტის ვაკანსიაზე ოგბაიძის მეუღლე ისე დასაქმდა, რომ ქართული სპორტის მუზეუმს ვაკანსიაც კი არ გამოუცხადებია. ქალბატონი ქეთევანი მუზეუმში უკონკურსოდ გასაუბრებით მოხვდა. რეკომენდაცია კი ვინც მას გაუწია, მისი და შალვა ოგბაიძის სიღრმის მეგობარია. ბატონ შალვას რა როლი აქვს თქვენ ახალ სამსახურში? ის საკრებულოს წევრი იყო, როდესაც თქვენ უკვე საჯარო მოხელე გახდით. აი თქვენ უფრო გახსოვთ საკრებულოს წევრი ყოლოდეთ რა როლი აქვს? არაფერი როლი არ აქვს. ისიც სპორტსმენია, ისიც იმას უყვარს უბრალოდ სპორტი და ავტოსპორტი და მისი გატაცება არის ავტოსპორტი და ავტომოყვარულია და ზოგადად ის არა ქვია. იყო მცირედი რეკომენდატორი თქვენი ამ სამსახურში დასაქმების სავარაუდოდ. ნანა იყო რეკომენდატორი, იმიტომ რომ ნანა მუშაობდა მთელი ნანა ბატონი შალვას მეგობარიც არის, ხო? ამაზე ჩვეულებრივი ოჯახის მეგობრობთ. ქალბატონ ქეთევანთან საუბრის დეტალები საკრებულოს წევრმა ქართული ოცნებიდან უკვე იცოდა. სამსახურში ის უკვე TV პირველზე გაბრაზებული მოვიდა. დილომშტოვის როგორ წადებით, გამარჯობათ, მოგესალმებით. TV პირველი შაბათს ეთერიდან. არ გაძანდებოდეთ. არ გაძანდებოდეთ. სავარაუდო ნეპოტიზმის ფაქტზე კითხვის გაგონებაც არ უნდა ახლა საკრებულოს დეპუტატს. მობილური ტელეფონი ვიდეო გადაღების რეჟიმზე ჩართო, რის შემდეგაც ოგბაიძემ ქუჩის გამოკითხვა დაიწყო. ვინ დაასაქმა თქვენი მეუღლე სპორტის მუზეუმში? იყო თუ არა თქვენი რეკომენდაცია მისი საჯარო სამსახურში მოხვედრა მრავალწლიანი უმუშევრობის შემდეგ? აბა TV უკანასკნელი გისმენ გენაცვალე? რატო ვარ TV უკანასკნელი ბატონშალვა? TV უკანასკნელო, როგორ ბრძანდებით? ჩემო ლამაზო TV უკანასკნელო ქალბატონო, თქვენ არა პირადად. მე მხედველობაში თქვენი ტელევიზია. ქალბატონო, მე მომართოთ ბატონშალვა. არა.
უიმე მართლა, ვაი 100 გზის ბოდიში ტევ უკანასკნელო ტელევიზიის წარმომადგენელო ქალბატონო. სულ კარგად მზამდებოდეთ. ნახვამდის ქალბატონო. აი მოდი ვკითხო, ტევ პირველი მოგწონთ ქალბატონო? მოგწონთ ტევ პირველი? აგენი რო წაიყოს მომწონს. ტევ პირველი მოგწონთ? გამოკითხვა აბა ტევ უკანასკნელო, ჩემო ლამაზო ქალბატონო, კარგად მზამდებოდეთ. ნახვამდის. ეს კი გლდანის გამგებლის ბესი კალაძის მეუღლე მარიამ ბალხამიშვილია. ის სოციალურ ქსელში ცნობილი ბრენდების რეკლამირებით არის დაკავებული. კალაძის შევსებული დეკლარაციის მიხედვით, ქორწინების პერიოდში მისი მეუღლე საჯარო სამსახურში არ მუშაობდა. ბალხამიშვილი 2023 წლიდან განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის მთავარ სპეციალისტად დაასაქმეს. როგორი არის ინფლუენსერი მეუღლის სკოლა, როგორ მოაწყეთ საჯარო სამსახურში? ბევრი კარგი პროექტი ხორციელდება გლდანის რაიონში. საჯარო მოხელე, როგორ გახდა თქვენი ინფლუენსერი მეუღლე? მომიხარეთ რაიონის გამგეობის. როგორ გიფასება ცხოვრება? შეიძლება უკანაფრიდან დატოვოთ. ბესი კალაძე ქართულ ოცნებაში თავად წლების წინ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ორგანიზაციიდან თავისუფალი ზონიდან მოხვდა. ის ექს-შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის მხარდამჭერი აქციების ერთ-ერთი ორგანიზატორი იყო. სოლიდარობას უცხადეთ ვანო მერაბიშვილს, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ ვანო მერაბიშვილი არის პირდაპირ პოლიტიკური პატიმარი. კალაძეს ამის შემდეგ გლდანის მართვა ჩააბარა. ჩვენ გვაინტერესებს, გამოიყენა თუ არა გავლენები მეუღლის სახელმწიფო სამსახურში დასასაქმებლად. კარგად მოეწყეთ ბატონო ბესიკი. რამდენიმე წუთში კითხვებზე პასუხები მოიფიქრა და გამგეობიდან ჩამოვიდა. თან მეუღლეს რა უნდა განათლების ხარისხის სამსახურში? ჩემმა მეუღლემ დაამთავრა, მოკლედ მესამე სასწავლებელი. აი ხა ობიექტზე მივდივარ და შეიძლება. მომიყევით საჯარო სამსახურში. უმაღლესი განათლების ხარისხი არის დოქტორანტი. და ვიდრე თქვენ შეუხლდებოდით მანამდე რატო არ მუშაობდა? მუშაობდა და ჩემამდე სწავლობდა და ჩემამდე ქონდა მას ის განათლება და რატო არ მუშაობდა საჯარო სამსახურში? ვერაიცად მუშაობდა. უსამსახუროდ იყო ყოველ შემთხვევაში მაშინ. ბევრ კარგ პროექტს ვაკეთებდა, ეს გააშუქეთ უკეთესი იქნებოდა, რომ რამდენ გზას ვაკეთებ, რამდენ პროექტს ვაკეთებთ, ეს გააშუქეთ უკეთესი. თქვენ აქციებსაც კარგად ვაშუქებდით, როცა მონაწილეობდით საპროტესტო აქციებში და საკმარისია ბატონო ბესიკი, ყველაფერი ვიცით თქვენზე. ეს ყველაფერი არ არის. სავარაუდო ნეპოტიზმის არაერთი შემთხვევაა გამგებლების მოადგილეების, თბილისის მერიის მაღალჩინოსნებისა და საკრებულოს წევრების ოჯახის წევრებთან დაკავშირებითაც.